დები უთიაქვს ამან ბლუაში დღეს. ცხადაძე ვურთით. ისევ კინკლაძე. კინკლაძე ჩინებულად ატყუებს ერთ ფეხბურთელს. შოთა არველაძე სახიფათო მდგომარეობა დაცმა და არის. კინკლაძემ გაიტანა შემდეგ. ოცებნა მეკარემ ამ უკანასკნელმა ქეცბაიას. Bisamartit gagzavna burti ketsebayam kargat akenzla kargatve gasta titonve shedi sajario moidanshi pirispira da eski 11 metriani gakhlavt dia qvelaperi gaaketa akhla tenur ketsbay da morbeni dartqma 2-0 tens numrebs aqs burti chechebe tavis nashorze tamashomi shemde moedvis tsentri ჩვენები დაეუფლენ და კიდევ ერთი შეტევა არველაძე საკუთარ მდგომარეობა დაკმა. კაი გასახსენებელია, იმიტომ რომ პრინციპში ორი მე შევაგდე სამი შოთი და ჩვენთვის მოგეთ არველაძეებისთვის კაი გასახსენებელი თამაშია. შემოვიდა საქართველოს ნაკრებში კეცბაიამ დასტოვა მოედანი, ის ნაცვლად შემოვიდა არჩილ არველაძე. ხოლო სომეხთა გუნდში ტერ პეტროსიანის ნაცვლად აბადე საკუთარ მდგომარეობა და 4-0. მოდი და გაიგე. არჩილი თუ შოთა. მენა ტრაეს დრო მართალია 14 წელი გავიდა და ალბათ ჩვენი თაობის საუკეთესო პერიოდია და საუკეთესო ნაკრები. მეოთხე ბურთი არჩილ არველაძემ გაიტანა. 4-0, 4-0 საქართველოს არის საკუთარ მდგომარეობა. დაკმა. უსურდი ფაზი. დაკმა. 5-0. ორი წუთი მოედანზე და ორი ბურთი მეტოქის კარში. დარტმა. არის 6. ხოლო დამხდიო თუ შეგიძლია საზღვართან. დავხდი მე და მე საზღვრე ეკითხება ხორეს. საქართველოს ნაკრები შედევაში. წაზეთ კარგი პასი. და